გამარჯობათ მეგობრებო, შენ ხვდა გამოკითხვის ტიპის ფორმატი, სადაც ხედავთ პროცენტულობას, რომელიც ლაივ რეჟიმში მიმდინარეობს და მალევე დამთავრდება, ამიტომ სწრაფად უნდა გადავუარო. არ ხსა შეგიძლიათ შეფასებების ნახოთ სხვადასხვა ანიმეების სრული განხილვები, პოდკასტებს ვსაუბრობ, რავი, ფილმებზე, ისტორიას, ნებისმიერ თემას შეგიძლიათ ნახოთ, მაგრამ ეს იქნება ძალზე სწრაფი, ბევრი ახსნების გარეშე, რადგან სია მე მგონი დიდი ჩანს. მოდი დავიწყოთ. Shield Hero. Ну, чемთვის რა შეფასები აქვს? SSCSI, ABC. Would like to see, don't care, trash. Ну, trash-ით კარგი. მეორე სეზონი ნამდვილად trash-ი იყო, მაგრამ მოდი დავიწყოთ. არ ვიცი რა მოდის, თქვენს ხედავთ ალბათ შეფასების პროცენტებს, ხალხი რას ფიქრობს. ესეც საინტერესოა. ალბათ ეს ყვითელი არის B. მოდი იყოს B. ნახოთ რა მოდის შემდეგი. ეს სწრაფად რადგან ბევრი ანიმე იქნება ნამდვილად. B. Attack on Titans. მარტივი SSC, ის ამ შემოქმედება ძალიან უყვარს. ნორმალურად პროს რამდენი აკეთებს SSC? 7% ხო არ გადავა. აა ეს 7% დეტალი ნორმალურია, მაგრამ ეს 7%-ს არ მესვის დეტალის როგორ შეიძლება SSC. ვინ არის ეს ხალხი, ხე გამოვიდეს? აი PDF ფაილში მაინტერესებს ამ ხალხის სია მის დეტალის თან ისესაც რო გაკვრით განიხილავს ხოლმე ზოგიერთი ანიმე ისეთ როგორ დეტალი არის. მოდი იყოს, ну ისეთ ჟანრში როგორც ჰარემია. აი ეს მეორე ჭერდი C-ს. შეიძლება იყოს C, შეიძლება don't care-იც მივცე. რავი, ისეც ჰარემი მოწონს, შეიძლება მოსწონდეს კიდეც. ამიტომ იყოს C, მოდი. ნელა იტვირთება ძალზე. ფუსრაფუნ და გადავარ. აი ვურჯიდაც გაკონებით, მე მგონი ეგა. Slime. Slime ერთ-ერთი გამორჩეული აი მოდა ისე კაი ჟანრში. მოდი იყოს B, შეიძლება ისაც იმსახურებდეს. Ну жарში ей майс არის, რაც არ უნდა თქვა, ამიტომ იყოს მუქი ყვითელი. მონიჭდი ეს, ესი ნამდვილად არა. ეი რას საკეთებს, ნამდვილად კარგად აკეთებს, საინტერესოცა მეორე მესამე სეზონიც, ეხ მესამე დაიწყო. აი ახალი სეზონიც გამოდის უკვე. ძალზე მომეწონა. მართლაც რომ საუკეთესოა ჟანრში და ჟანრი ვერ დავადგინე ბოლომდე რა არის. მინდა რომ ესე მივანიჭო, რადგან აი ძირთად ვაფასებ დაინტერესების მიხედვით და არ მინდა რამე უბრალოდ მინდა რომ ჭრილში განვიხილო, რადგან ძალიან მკაცრად თუ განვიხილო, არაფერს არ შევაფასებ კარგად. როგორც ანიმე სტილში რა ჟანრს აწვევიან, როგორ აკეთებენ, ოვერლორდი მაგალითად ჩემთვის ესია ნამდვილად, იმიტომ რომ ერთ-ერთი საუკეთესო ისე кайია. მოდი იყოს ეს. მოდი გულხვი იქნები და დადებით პოზიტიურად განვიხილო და ძირთად როცა ანიმეზე ვსაუბრობ რა ნებისმიერ თემატიკის პროექტზე, მინდა რომ დადებითად გამოხატო ეს ყველაფერი და ნეგატიური შემდეგ განვიხილო. ესე ნეგატიურია, არ ჭირდება ბევრი საუბარი, ეგრევე ხედავთ რომ ნეგატიური. Firefox-ი გამორჩეული, მართლაც გამორჩეული შონენი თანამედროვეობის, მაგრამ ვერ ვიტყოდი რომ აი მე განსაკუთრებული აქვს, მოდი იყოს B. შეიძლება ის იყოს ინვესტვის, მაგრამ ჩემთვის B. Psychopass. Ну, იმსახურებს ეს მართლაც რომ თითქოს sci-fi-ც არის, futuristic რაღაც, გამოძიება, mystery, კარგი დეტექტივი. არა, ეს იმსახურებს ყველა ვარიანტში. Ну, ეს ყველას გირჩევდით, რომ უყუროთ ეს ანიმე მოგწონს, SSC ნებისმიერ ადამიანს უნდა იცოდეს ჩემთვის და დანარჩენ უკვე გემოვნების საკითხია, ну, ყველაფერი გემოვნების საკითხია, მაგრამ ესე ვიტყოდი. Food Wars-ი. საჭმლის თემაზე საუკეთესო. აი საჭმლის ორგაზმის განსა ზუსტად ეგეთი აღწერილობა 100% შეეფერება. ამ ანიმეს ვიზუალური ფისტი, ვიზუალური ორგაზმი პირდაპირ თქვა. იმსახურებს რომ იყოს ეს ანი. ოი თუ მივანიჭე აი ნამდვილად იყოს, მოდი აი. მოდი აი, ორჯერ აი. ეგა. აი. შემდეგი. შემდეგი უცებ. Goblin Slayer-ი. ახალ სეზონში უნდა მომეწონა, არაუშავდა. ცოტა გაცვეთილი კონცეფცია, მაგრამ ვისაც მოწონს ჟანრი აი გილდების სტილი, ყოველას ურჩევდი. მოდი იყოს A and B. ორივე შეიძლება A-ს ან B-ს, A and B. B. Classroom of the Elite. აი კლასრუმის და ჰაისკულის ტიპის ანიმეებს შორის ცოტა უფრო ესე რომ თქვათ, ინტელექტუალურად დატვირთული ხო და რაღაც თითქოს საინტერესო, მაგრამ იმდენად ინტრიგული არა, რომ ვიტყოდე რომ გაცვეთილი ჟანრი არა. გაცვეთილი ჟანრი ნამდვილად B-ს იმსახურებს, შეიძლება უკეთესიცა. გემოვნებაზე, აი ისეს იმსახურებს, სადაც არის და როგორც არის. მაგრამ მოდი იყოს B. სწრაფი B. ოფრი, აი ჩემთვის არ არის ნამდვილად იყოს B.
ცუ არა უშავს ნორმალური აი აიმო და ისე кайია თან ჰარემი ნორმალური კომბინაცია იყოს სი სეუნდელ დისტენსი ჩემთვის ესია ერთ-ერთი გამორჩეული შონენი და რავი ბოლო სეზონებს და აი ცუ ანიმაციებს და ეგეც სტუდიის ბრალია ხო მაგას ნამდვილად არა უშავს კი არის კარგია ვიტყოდი რომ ეს უკეთესი აი ვარ ის უკეთესი დაპირება იყო თითქოს და ვერასრულა ბოლომდე ამიტომ მივანიჭებდი სის. კონცეფტი კარგი ჩანდა, რაღაც დაპირებები კარგი იყო, მაგრამ ანიმაციის სტილის კარგი სტუდია, თუმცა ან ნამდვილად არა. ეს არ მაინტერესებს იმენად, არ ვიცი. როგორ არ ვიცი, მაგრამ არ მაინტერესებს, ვინაც saga იმსახურებს ეს ნამდვილად ეს მეორე სეზონის იმდენად გასხოვდება. აი 180 გრადუსია თითქოს შკალაზე ორ მხარეს დგას და ორივე მოცემულობა ძალზედ ეხელოვნების ნიმუშია უბრალოდ. დოქტორ სტოუნ. კარგი იყო, შემოვიდა. შემდეგ ტიპიური გახდა ჩემთვის ტიპიური შონინი. ძალზედ, აი რაღაც საინტერესო თემებიცა, რაღაც გარკვეული ასაკისთვის, გარკვეული ადამიანებისთვის. ეს მსგავსი მოწონს, მოდი იყოს ბი. აი, ნუ იყოს ე. ხო, ვეღარ შევისწრე ხო? მაჰირო აკადემია, ნუ ეი ნამდვილად. ბოლო სეზონი ვისაუბრე კიდეც რო ძალზედ მომეწონა One Punch Man. მეორე სეზონი არ მომეწონა, პირველი ძალიან მაგარი იყო. მოდი მაინც, რაღაც მეინსტრიმული ოფ პოპულარულიც, overhyped, overrated-ი, ცოტა უფრო მაღლა შეფასებული, მაგრამ პირველი სეზონი მართლაც იმსახურებს ეის. აკამეგა კილი. კარგია. კარგია თავისი კულტ ფოლოვინგი წყავს, ანუ კულტ კლასიკა თითქოს ანიმე სტილში, მაგრამ ბი. სურათ ონლაინ. აი რაღაც მომენტში ეისაც იმსახურებს პიონერია ჟანრში და ვისაუბრე კიდეც შუა შეფასების დროს. მოდი მაინც ბი, იმიტომ რომ ძალიან გაიწელა და ეგრე კარგი არ არის. Fate Stay Night. ეს Unlimited Blade Works-ი არაა, ხო? Stay Night 2006 წლის ვერსია, რაც ცუდია. ხალხი კვდება, როცა კვდება, ეგ გამოთქვა არის. აი Trash-ის განსაზღვრა უბრალოდ. Ну, Fate Zero-ზე და Unlimited Blade Works-ზე სხვა დროს ვისაუბრებ, თუ შეხვდება. მოდი იყოს C. Certain Night კარგი იყო. სხვათაშორის აღმოჩენა იმდენად ბევრმაც არ იცის, მე მგონი. ყველას გირჩევთ რომ ნახოთ, ძირთად შონეს წააგავს, ხო? და კარგი ექშენიცა, ამიტომ იყოს B. ჰა, გურელა გუ. A შეიძლება, B შეიძლება. აი რაღაც მომენტში რა დროსაც გამოვიდა და რაც გააკეთა. მოდი იყოს A. საკმაოდ საინტერესო Steins Gate. Ну, ეს ის იმსახურა, აი ჩემთვის უბრალოდ საინტერესო მსგავსი ტიპის, აი რომ ვთქვა Steins Gate. მსგავსი ტიპის, იმდენად ჩახლართული რაღაც თემებს რო ეხება, sci-fi და მეცნიერ თემებსაა, ხო? და ვფიქრობ, რომ აი კვანტური ფიზიკა ნამდვილად არ გჭირდება მის ახს და რომ მართლაც გავიგოთ, მაგრამ კარგად ხსნის ყველაფერს და ზეროც მომეწონა. ჩემთვის ესეა მსგავსი ტიპის უკეთესი ნამდვილად არ ვიცი. ჩემთვის გემონება ხო მაინც. ლელუში იმსახურებს ესეს. ფილმი ხო არა რამე, თუ სერიალზე საუბრობ და ანიმეზე ორიგინალზე ესეა. თან ძალზედ ძველია და ძალზედ კარგი. ერთ მარში არ სუდი აი ძალზედ ტიპიური. იყვით სი არის მწვანე უკვე ეგრე გავი ფერტეილ. აი ტიპიურზე საუბრობ და ეგრევე გამოსამჯი თუ იყვით ტიპიურს ფერტეილი ამოვარდება. Ну არა უშეს, ვისაც შონენი მოწონს და ამოწურავს ყველაფერს ფერტეილსაც ურჩევდი. როგორ ამობდნენ ღარიბი ხალხის ანუ ღარიბი ხალხის One Piece-ია, ხო? One Piece. ცოტა უცნაური. მოდი იყოს C. არ შეიძლება რა ეგრე. უბრალოდ კაცრი ვარ, როცა შონენს ვაფასებ, იმიტომ რომ შონენი ძალიან მიყვარს და ძირთადად ფიქრობ ძალზედ ტიპიური დემოლოგი. Ну, ესეც გაცვეთილია ჟანრი ისეკაის და ჰარემის. იყოს მოდი C. ამდენჯერ უნდა დავაწყო, რომ გადავიდეს. Live რეჟიმში ესა. პროცენტულობასაც ხედავთ, აი მი როგორ აფასებს ქვემოთ აი მოცემულია და ჩემი პროცენტულობაც შეჯერობით დადებითია, ბევრი B გვაქვს, ბევრი A გვაქვს. Re:Zero. ო, ჩემი ფავორიტი. პირველი სეზონი უბრალოდ შეფისკოსნა ჩემთვის, შესანიშნავი. იყოს ეს მეორე სეზონს არაუშავ და მოვლი რო კარგად გაგრძელდება, აი მანგაც რაც მახსოვს. კარგი იყო, მოდი. არ არის ეს ჩემთვის ნამდვილად არ არის. არ მაინტერესებს მონდი. გიქრამ, უბრალოდ საუნდტრეკის გამო ეს არის ესეი. იმდენად მაგარი საუნდტრეკია, რომ მართლაც
ერთი მახსენდება კიდე რომელია, ოშიეთია ხო, სხვა არაფერი მახსენდება, აი ორი რო ესეთი სოლო შესრულების და საუნდტრეკი ესეთ მაგარი ვოკალის მქონე იშვიათად ხოლმე ხო, ძალიან მყარ საუნდტრეკი, მაგრამ ანიმები შეიძლება სიც კრეატორს არ ცუდია რა, ანუ არავის ძალიან ტიპიურია, არავის ეს სი შეიძლება არც ესეც ძალიან ტიპიური შეიძლება don't care-იც იყოს, ნუ არ მინდა ტრეში დეგრი განსაზრო, რადგან რამდენიმე ძალიან ჰარიმე თუ არა და ცოტა ისტორია აქვს, კიდე შეიძლება გადარჩენა ამ ანიმეს, ამიტომ იყოს სი. სხვათა შორის Darwin's Game მომეწონა, სეზონზე ერთ-ერთი საუკეთესო იყო, როცა გამოვიდა და ცუდი სეზონი იყო ეთყობა. B. Black Clover-ი გაცვეთილი შონენია შედარებით უკეთესიც, ნუ უკეთესი რა გადის სხვა. არ ვიცი, არ მინდა შევადა შონებზე ვიდეოს აურ პოდკასტზე, ისეს მაქვს ჩაწერა. ეს სრული განხილვა გინდათ ვიდეოც მაქვს ანიმეებისაც განვიხილავ. უფრო დიდსაც შევადგენ აუცილებლად. აქაც იქნება ალბათ ისეთები იქ რო არისო. Black Clover-ი ეს უფრო ლაივ რეჟიმში, ამიტომ მომინდა რომ უცებ ჩამეწერა. Black Clover-ს მოდი იყოს. რაღაც კარგი მომენტები და კარგი არკები აქვს, სანამ უყურებდი შონენში ბიანსი შეიძლება ორივე შე. მოდი ბი სან ბევრი მაქვს სიში, ძალიან ცუდი ანიმეებია. არ მინდა Black Clover-ს მანდგავთ. ა, Demon Slayer-ი ბიში გავუშვი. ну შეიძლება ის შეიძლება და მოდი, მაგრამ იმდენად ცუდი სიუჟეტი აქვს, მაგრამ ანიმაციის ხარისხზე ეის იმსახურებდა მას ბის მაინც. ну ეის იმსახურებდა ანიმაციის ხარისხზე, სიუჟეტი ნამდვილად ბი არის. ну გეიმ, ну ჩემთვის ბი არის. იმდენად არის საინტერესო. გეითი, გეითი შესაძლოა კარგია. და ან იმდენად ცნობილი არის, ამიტომ ეიში გავუშვებ და ყოველს გირჩევით რო უყუროთ. ვისაც ისტორიულ თემები მოგწონთ, ну ისტორიულ თემებსაც რო არ შევეხოთ. უბრალოდ გორი, სისხლი, ექშენი, ბრძოლები და ერთი ძალიან მაგარი სეზონი, აი One Helsing-ის ტიპის. ეი, მოდი იყოს აი. რადგან ვისურვებდი რომ გაგრძელებულიყო. კონოსუბა, ხო? კარგია. კარგი კომედია, მოდი იყოს B. კომედიის ხოლმე კაცრად სჯი, რადგან ანიმე სტილში კომედია. ნებისმიერ მაგარ აი ეს სტილის ანიმებში კარგად კეთდება და აი მარტო კომედიას რო აწევ ანიმე უფრო მოვითხოვ. მესმის რო ტიპიურია, მაგრამ ზოგიერთი ტიპიური ანიმე რაღაცებს კარგად დაკეთებს და გაერთობით კიდეც მოდი იყოს B. როგორ არის guilty pleasure-ი, ხო? იქ ჩემი guilty pleasure-ია ზოგიერთი რო არ უნდა მოგწოდეს, მაგრამ დაამუღამთ რო რაღაც კარგი ხარისხიც აქვს რაღაც ასპექტებში, ხო? Look Horizon ძალიან მომწონდა, როცა გამოდიოდა, მესამე სეზონიც გამოდის, მომწონდა, არ მინახავს. იმსახურა, აი თავის დროზე გამორჩეული იყო ძალზედ, ხო, ამის ხარჯზე. A B შეიძლება A-ც და B-ც. Ну მოდი იყოს B. ასესინი, ну არის ტიპიურია ძალზედ B ნამდვილად. არ მაინტერესებს, გავატაროთ. Grimari არაუშავდა. კარგი იყო. Cyan B, მოდი B. ერთი სეზონი ნორმალურია. არ გაიწელა Grace of Gods. Ну, ესეც ნორმალური, მოდი C. ნაციის შექმნა, ხო? ის ნაცია არის, ეს Chevalry Nation. მოდი იყოს C. ესეც ძალზე ტიპური ორი, ესეთი ზუსტად ერთი დასახელების ანიმე გამოვიდა სეზონზე მახსოვს და ორივე ფაქტიურად ერთნაირი იყო და რატო განსხვავდებოდა ერთმანეთის გავერ ხდები. აი ეს კომედია თითქოს Cash's Hero, ხო? ნორმალური კომედია იყო, მოდი B. არაუშავდა. არ ცუდია. აი ჰარმის ტიპის ანიმების პოპულარულია, ნუ მესმის რატო არ პოპულარულია, აღარ ვიკითხავ, დედაბერ სიზე გავუშვებ. ზოგიერთი კარგიც გამოდის. პალადინი არაუშავდა. მოდი იყოს C. არა, Newridge. რა თქმა უნდა, თვითონ აწერია, აი სათაურში აწერია უკვე შეფასება. C. Don't care-ში უნდა გავუშვა რამდენიმე, მაგრამ რადგან ვიცი, მოდი შევაფასებ C. მოდი იყოს See and don't care, ეგეც შეიძლება. Would like to see ნამდვილად არ არის, ვიცი და don't care. ჩემთვის ნამდვილად არ არის. კიდე რამდენ ტიპიური ანიმეა. ეს ცოტა განსხვავდება, როგორც MC ცოტა განსხვავდება. MC თუ არის ცოტა ნორმალურად წარმოდგენილი, მის განუსახელი ნახედავთ, ხო და ძირითადად თავარი პერსონაჟების შეფასებები მაქვს. ხა შოუებზეც დავდი, ანიმეებზეც ასაკეც მაქვს, შეგიძლიათ ნახოთ. MC თუ ცუდია, ცუდი ანიმეც შეიძლება MC კარგი იყოს, თუ ჰარემია, ანიმე მაინც ცუდია. Don't care. Devil Part-Timer, კარგი კომედია, აი ეს განსხვავდება, კარგი კონცეფტი. მოდი იყოს B.
არა ძალზე ტიპიური, ძალზე ეისელი. მესმის რომ რაღაც მომენტში პირველი იყო ბევრ ამეში, მაგრამ ჩემთვის მოდი ვი ამის გამო DXD. DXD-ს ხიბლი, აი აქედან რომ ხედავთ DXD-ს ხიბლს, ფანებს, მოდი ვი. უკეთეს უბრალოდ არ კეთდება, ამიტომ დამსახურებას ნამდვილად იმსახურებს. მოდი ეს არის C. ფლანდერი. არა უშავდა სოთეშის ფლანდერეს, უბრალოდ კარგი სტუდია, კარგი ანიმაცია, ნორმალური სიუჟეტი და ძალზე ტიპიური ამავდროულად, მოდი C. აი მითოლოგიურ კონსერტთან მითოლოგიაზე საუბრობ კიდეც და შეფასება მაქვს ბერძნული მითოლოგიის, ყველას გირჩევდით. შეიძლება სხვა მითოლოგიებს გავაკეთო. ძალიან უწევს. მოველოდები შემდეგ სეზონებს. ეს ტიპიურია ჩემთვის. აი ძალიან. ზირთად აი ჰარემების გავაკეთეთ. ეს სია მეუბნება რომ უნდა გავაკეთო ჰარემებს ცალკე. და უფრო დიფ რაღაც ღრმა საუბარი როგორ შეიძლება ჰარემებს და რაღაც ისე кайზე. Ну ისე кайზე მექნება, მაგრამ ეს ძალზე ტიპიური ანიმები მოდის ხოლმე უკეთესები იყოს შეფასება. მეგონა რომ უკეთესები იქნებოდა. Dragon Academy არ ვიცი, არ მაინტერესებს. აი ტიპიური ისე кай კიდევ, მაგრამ ძალიან ისე кай უფრო სწორად ჰარემი მოდი იყოს C. ფინანდულად არის სიტრიგე ვორტეგერი. ამას არა უშოთ ცოტა შედარებით. ამიტომ იყოს C. You feel how nonsense you don't care chill. Don't care. გავუშვებ. Under which, კარგად არის რამდენიმე სერია ვიცი, არ მაინტერესებს. ცუდია. უბრალოდ ცუდია. მინდეთ New Deal. სახელი ძალიან, აი სახელები არ სასაცილო უბრალოდ. წავიკითხოთ სახელი, გავიაზროთ და don't care and see. ანუ see რატო? See კარგი შეფასება ეხლა რო ვფიქრობ. Trinity 7 გამორჩეული, აი ვიდეოც რო გავაკეთე, Trinity 7-ი ჰარემში ნამდვილად იმსახურებს ბეს. ნანო, ბევრ ამას ნანო ცხოვრებაში და ეს ვიდეო რო ჩავწერე, ალბათ ერთ-ერთი არის. ხო შეიძლება უკეთესი ანიმები შემხედრო და რა, ანუ ყველაზე პოპულარული ანიმები ესენი ალბათ. მეგონა რომ უკეთესი ისია იქნებოდა. აი სპონტანური ვიდეოების ჩაწერას ეგ მინუსი აქვს, რომ მე რაც შეგხვდება, უნდა შეაფასო. ხო, უკვე ეგა დავიწყე და ხო არ შევწყოთ. ესვდებ ხოლმე ვიდეოს სპონტანურად. მოდი იყოს, don't care, ცუდი ჰარემი. აი ეს ჰარემია, აი ჰარემი რო იყოს უკეთესი იქნებოდა. იმიტომ რომ აი ესე სერიოზულობას არ იმსახურებს. უნდა იყოს ჩვეულებრივი ჰარემი. ჰარემი რო იყოს კიდევ უფრო დაფასება იქნებოდა. რაღაც მომენტებში არის კიდეც მე მგონი. იყოს, მოდი C. კარგი ეპიზოდები აქვს. ბევრი კარგი ეპიზოდი აქვს, ბევრი უცნაური, ძალიან გასხოვდება. ძირთადად იერარქიას ვერ მიუყევი და კანონზომიერება ვერ გავიგე სამყაროს, ამიტომ იყოს B. არა, ჩემთვის ნამდვილად არის C. იყოს, მოდი. ნორმალური კომედია. მოდი B. ზოგიერთი ანიმეს ფოტოზე ხვდებით უკვე როგორ უნდა შევაფასოთ. C, and don't care. ხო? Would like to see that on the გავაკეთო ეს რამეზე არ მესმის. Kill a kill. Ну, კარგია. B. მეორე სეზონს არ შევყევი, მაგრამ პირველ სეზონი კარგი იყო, მოდი B. ერთი სეზონის ხარჯზე C ნამდვილად. აქედან ვირცნობ, მე მგონი ესეც ტიპიური ის უნდა ამ განსხვავება არ იქნება, მაგრამ მოდი don't care მივცეთ. Full dive. არა უშავდა. Ну, არა უშავდა იმ დონეზე, რომ ცუდია, არა უშავდა თორე. კარგი ნამდვილად არის C. ეს ხო სია would like to see Sarmius. ნამდვილად C. კაიჯუ იმსახურებს, ჯუჯუს კაიზენი იმსახურებს, აი კაიჯუ ერთი გამახსენდა რომ ერთ-ერთი გამორჩეული ანიმეა ხარ ეს გადის. ჯუჯუს კაიზენს თუ ვისაუბრებ, შესანიშნავი ანიმაცია დაპირება რომელიც ასრულდა. ეს იყო ზუსტად იმსახურებს ნამდვილად ეს. Ну, აქედან ჩავსვამდი. Broad ეხლა რადგან გადის მაგიტო არის, იმიტომ რომ კარგია ნამდვილად. Psychopass-იც იმსახურებს ეის. One Piece. Ну, One Piece როგორც ჩონენი და როგორც ოდა შემოქმედება, რომ თლიანად რო ავიღოთ ეს 1000 სერია და 1100 სერია და მანგაც და live action-ს რომელიც ძალიან მაგარი იყო და ბევრი რამე ხონერ დამანახა. და განსხვავდება კიდეც, ეხლა რო შევხედოთ პირველ სერიებს და ეხლა live action-ს. Ну, ეს ეს მარტივი. Fullmetal Alchemist, ეს ეს მარტივი. აქამდე სად ვიყავით? Cowboy Bebop. ეს ეს მარტივი. აი, გაიშვა. Evangelion-ი.
ეს ბოლო ნაწილი რაღაც მომენტებში ჩემთვის ცოტა ისეთია, მაგრამ გემოვნებს ეკითხე, ხო? ნარუტო ესეც მარტივი. Death Note-ი, ესეც ესეც შეიძლება. მეორე ნაწილი არ მოწეს, მაგიტო ეს შევაუშვე. Hunter x Hunter-ი, ნუტოგაში რა თქმა უნდა მარტივი ესეც. Jojo, მარტივი ესეც. აი გაიშვა ამ დროს, აი Berserk-ი. მარტივი ესეც. Ну ეს, აი ისევ დაიშვა ისე. Zero თუ მე მგონი ყოველას მოწონს, ყოველას უყვარს უფრო სწორად. იყოს ბიმოდი ამის ხაჭი. აუ ეიში ჩავს. Zero თუ ახსენდა ეგრევე შემეჭ. აი ამერია გონებაში. Fate Zero, ხო? Zero ძალიან უყვარს. ჩემს ესი. Dragon-ზე. Ано არავიშა супер უფრო მოწონს. Ну და არ გავიზარდე, ანუ მანდ უკვე გემონები ერთვება. Assassin's Creed რომი კარგი კომედია, კარგი შონენი, მისახურებს ესანე ის. ეს შეიძლება მოყვოს რაღაცები ისეთ. მომდი ეს. ისეთი მოყვოს ეს. Erased-ი ყოველს გირჩევთ ესი. ტოკიოგული. აუ მოწონს, არ კარგია, უბრალოდ gateway იყო ბევრისთვის, ამიტომ ჩავსვამდი A-ში. Parasite ეს იმსახურებს. ეხლა უნდა ნახოთ, ვინც არ იცის. ო, ეს ის ექსპერიმენტი კარგია, მოდი ჩავსვამდი B-ში. არა. TPU ძალზედ. Ну Pokémon ჩემს არასს არ იყო, სულ უყურებდი. რაღაც სერიებს, მაგრამ თავიდან ბოლომდე თქო და რაღაც დიდი ფანი. მოდი B. მე ისე თამს, აი დამსახურების თემა, ხო? მაგრამ B. ა კარგია. მოდი იყოს A. Bleach, მარტივი SS-ი. რა დროს საკეთე? Ну დიდი 3-3 ფასები, იმიტომ რომ აი რაც მოდის ხოლმე ინფლუენსერ, ანუ შეგავლენა ანიმე სტილზე დღესდღეობით, რაცა და ზოგადად ხო ეს დამსახურება დიდი 3-3, ამიტომ არ დაუკარგავ. კარგი მისტერია, კარგი გამოძიება, ჰაისკულისთვისაც მოგწონს, ყოველას ურჩევდი ესი. ანუ ვისაც ეს სტილი მოგწონთ, ესი ამ სტილში, მაგრამ ისე ალბათ. გინტამა. ბონდი უნდა დავამთავრო ერთხელ აუცილებლად. ეს მაინც იმსახურებს შესანიშნავი კომედია, შესანიშნავი შონენი. აი იმსახურებს ესაც, ეი, მოდი იყოს ეი მეორე სეზონიც. არ მინახავს, ნახავ. Haikyuu. საუკეთესო სპორტის ანიმე ეს მარტივი. მოკნოთ ეგ ის. სულ შეიძლება კარგია. ბოსენს ვერ შევყევი, მაგრამ მოდი შევფასებდი როგორც A-ian B2-ო შეიძლება. მოდი იყოს A. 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 ცოტა დრამა უცნაურია ხოლმე ჩემთვის. მაგრამ მოდი A. შეიძლება ესიც, მაგრამ რავი, რასაც ორჯერ არ მეჭერ ჩავთ და სხვას როგორ ურჩევთ. Ну თუ მოგწონთ დრამის ტიპის, ჰაისკულს ვიმეორებ. და ცოტა რაღაც დადმასავით, მოდი იყოს ეს. აი გამორჩეული კომედია, როცა კომედიაზე ვსაუბრობ, ეს მახსენდება, რადგან ნამდვილად ხარისხიანად აკეთებს, ამიტომ საიკი იყოს ესში, როგორც კომედია ესია. Ван Хельсინგის იმსახურებს. ეს მარტივად არა, ეს იქნებოდა ჩემთვის B. არა B, რა ქნიმს არაუშავს. აი რაღაც მომენტში მეორე ნახევარი არ მოწონს. ბიანე, ორივე შე ბიანე, მოდი ბი. Power of God მეორე სეზონი როდის გამოუბრალო თველი, ცოტა უცნაური ანიმაცია, მაგრამ დიდი ხანი ველოდებოდი როდის გადმოვიდოდა, ამიტომ ჩემს მარტივი ბი იქნება. იმედია A-შიც გადმოვიყონ მაგი. ბომბი ვერ შევუყევი, მინდა რომ ბომბი დავამთავრო, მაგრამ იმსახურებს B-ს, A-საც იმსახურებს. ნამდვილად გამორჩეულია Richard Darby. კარგია. დაძაბული სტილისა, მიუყვები სწრაფად რაღაც თემებში. ფსიქოპატები ვისაც უყვარს, ეს ანიმეც ეყვარება. მოდი ბის მივანიჭებ. Fruit Basket, ჩემთვის არა, ძველი ვერსია თუა, ჩემთვის არა, ახალი ვერსია თუა. მაინც იმდენად არ მოწონს. Ну ახალი ვერსია ბევრად დახვეწილია. Ну ძველი ვერსია თუ მოდი B, მაინც ბის მისვენი. Spikesman, არა, ცუდი კომედია. პოპულარული. რაც პავსადება სეზონზე ხოლმე ძირთად არ ურგა. ძირთად ვამბობ. ძირთად აი ესეთი ერთი გავარდა ანიმე, ცუდი კომედია, ნუ B, მაინც მოდი. ანუ ოვერჰაიპია, ანუ არ ვამბობ რომ ცუდია, უბრალოდ ზედმეტად არის დაფასებული. თუ შეიძლება ეგეთ რამე იყოს Tokyo Revengers, აი ზუსტად. ზედმეტად დაფასება სამჯერ ახსენეო, Tokyo Revengers-ზე ამოვარდება ესეთ გამოთქმა არსებობს. არ ვიცი, ალბათ B ვისაც ეს ტიპი მოწონს, მაგრამ ჩემთვის C. C, don't care შეიძლება. მე მგონი დავამთავრე, ესაა ჩემი სია. არხზე ბევრი ტიპის შეფასება მაქვს, რომელიც ბევრად უფრო საინტერესო, მაგრამ ეს ლაივ რეჟიმში იყო და უცებ გადავუარეთ. აი ამას გირჩევდით, ესე გირჩევდით. სპონტანური იყო, იმედია მოგეწონათ. ასი ხილავდით, დაწერეთ. მადლობა ნახვამდის.